მსოფლიოში მიმდინარეობს, საქართველოშიც მაინც ხდება, რომ იმართება გამოფენები და ერთ-ერთი გამოფენა მიმდინარეობს სტამბაში ანტუან აგატას ცნობილი ფოტოგრაფის მაგნუმის წევრის. ვიცი რომ ძალიან გაგიხარდებათ ბაჩი ჩენ და ლაშა, იმიტომ რომ ორივე ძალიან გიყვართ ეს ხელოვანი და მარტო მე რო არ ვისაუბრო და ესე ზედაპირულად რომ არ გითხრათ რა ხდება ამ გამოფენაზე, ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს რომ მირიან ჯეჯელავა ჩვენი ჟურნალისტი ჩართო პირდაპირ ეთერში და მიკი თავად გვეტყვის თავის ემოციებს. ძალიან საინტერესო სივრცეში იმყოფები. მიკი, მოგესალმებით. ნამდვილად, ნამდვილად. დილა მშვიდობის, მეგობრებო, ნამდვილად საინტერესო სივრცეში ვიმყოფები. ვიცი რომ არც ისე ბევრი დრო მაქვს, ამიტომ მაყურებელი სანამ სახლიდან გავა, აუცილებლად უნდა მივაწოდო ინფორმაცია ამ პოლიტიკურად ცხელი კვირის ფონზე. მაინც მოვახერხე მეპოვა ქალაქში ის სივრცე, სადაც ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას შეუძლია დაესროს არაერთი ფოტოგრაფიის მოყვარული ჩვენი მაყურებელი, რომელსაც აუცილებლად ვურჩევ აქ მოსვლას, ანტუან დ'აგატას შემოქმედების გაცნობას. პირადად მე არ ვიცი, ერთადერთი სიტყვა რაც თავში მომდის, ეს არის სიტყვა შთამბეჭდავი, რომელიც თავის თავში აერთიანებს ბევრ სხვადასხვა ემოციას. იმდენად საინტერესოა თითოეული ნამუშევარის ხასიათი, განწყობა, რომ ნამდვილად გადმომდებია და ზოგ შემთხვევაში შეიძლება შემზარავიც კი იყოს. თუმცაღა ეს ისევ და ისევ იმ ფაქტიდან გამომდინარეობს, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ეხება COVID-19, რომლის წინაშეც ამ გამოწვევის წინაშე მთელი მსოფლიო ფლიო ერთად აღმოჩნდით და ალბათ ანტუან დ'აგატა, როდესაც თავის ფოტოგრაფიულ კარიერას იწყებდა, ვერც კი წარმოიდგენდა, რომ ასეთ საინტერესო პერიოდში მოუწევდა ცხოვრება და ამ ყველაფერს აღბეჭდავდა თავისი ახლებური ტექნოლოგიით, თავისი თერმული კამერით. მე მინდა აუცილებლად გავესაუბრო მულტიმედიისა და ფოტოგრაფიის მუზეუმის თანადამფუძნებელს ნესტან ნიჟარაძეს, რომელსაც დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მასპინძლობისთვის. მოდით გამოფენაზე გვითხარით. პირველ რიგში მაყურებელსაც ვეტყვი, რომ საქართველოში გამართა სწორედ მთელი მსოფლიო მასშტაბით ანტუან დ'აგატას გამოფენა. რატომ აიძრამაინც საქართველოში პირველად და შემდეგ კი აი ამ ფორმაზეც რო ვისაუბროთ, როგორც ვიცი, ესეც პირველი შემთხვევაა ამ ფორმით. დილომშვიდობისა მაყურებელს. პრემიერა ნამდვილად თბილისში გამართა. ამას თავისი მიზეზები აქვს. ანტუან დ'აგატა ის თანამედროვე არტისტია, მე რომ მკითხოთ, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი დღეს, რომელიც ბევრი წელია უკვე მუშაობს ჩვენთან, ჯერ კიდევ თბილისის ფოტოფესტივალის ფორმატიდან და ამიტომ ესეთი ურთიერთ მხარდაჭერის დიდი ხნის და სიყვარულის დიდი ხნის ისტორია გვაქვს ინსტიტუციურიც და პროფესიულიც. ასე რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორც ახალგაზრდა ინსტიტუციისთვის, ამ რანგის, ამ ხარისხის, ამ კატეგორიის არტისტული ნამუშევრის ჩვენება. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ იმ ძალიან საყვარელ და ახლობელ გეოგრაფიულ სივრცეში, როგორც არის საქართველო, გამართულიყო პრემიერა. ისე რომ ეს 13000 ფოტო, რომელიც გაერთიანებულია ინსტალაციაში და რომელზეც მაგალითად ფრანგული გაზეთი ლიბერაციონი წერდა, რომ ანტუან დ'აგატა ცეცხლი დაგვინთო ამ ნამუშევრითო და მე ვეთანხმები, ვიზიარებ. ეს არის ძალიან დახვეწილი, ძალიან დრამატული და ძალიან, მე რომ მკითხოთ, მნიშვნელოვანი, ისტორიულად მნიშვნელოვანი ხედვა იმ ძალიან დიდი გამოწვევის, რასაც დღეს ქვია COVID-19-ის პანდემია, რომლის წინაშეც ჩვენ ყველანი თანამედროვეები დავდექით და აღმოჩნდით. მე როგორც ვიცი, ფოტოები არის გადაღებული საფრანგეთში, მხოლოდ და შესაბამისად რამდენიმე თვის განმავლობაში სწორედ მაგნუმის ოფისიდან ახერხებდა მუშაობას და კომუნიკაციას მთელს დანარჩენ სამყაროსთან და საინტერესოა ისიც, როგორ მოახერხა თავად ამ ფოტოების გადაღება. ის იმყოფებოდა სხვადასხვა ჰოსპიტალში და მათთან ერთად ცხოვრობდა ფაქტობრივად, ვინც იყო ინფიცირებული. კი, და 13 მარტს დაიწყო გადაღება, როდესაც გამოცხადდა პირველი ლოკდაუნი. დღეს უკვე მეორე, უბრალოდ გუშინ საფრანგეთის პრეზიდენტმა უკვე მეორე ლოკდაუნი გამოაცხადა. საინტერესო ისიც არის, რომ დღეს ჩვენ ვსაუბრობთ
ნამუშევარზე, რომელიც შეიქმნა ამ გამოწვევაზე და ისევ ამ გამოწვევაში ვართ, ანუ ჩვენ საქართველოში და მსოფლიოს მასშტაბით. აუცილებლად უნდა კითხოთ პანდემიის პირობებში როგორ ახერხებს მაინც დამთვალიერებელი მოსვლას ჩვენთან გამოფენაზე და როგორია წესები, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ახლა ძალიან ბევრი მაყურებელი დაინტერესდება და აქვე შევახსენებ, რომ 21 ნოემბრამდე გაიმართება გამოფენა. ძალიან მარტივად, თუ გაქვს რეგულაციების შესაბამისად გავაკეთეთ ონლაინ რეგისტრაცია. ყველა მსურველს ჩვენს Facebook გვერდზე შეუძლია მარტივად იპოვოს დარეგისტრირების სისტემა, დარეგისტრირდეს. გამოფენა ღია არის 4 შაბათიდან შაბათამდე, შაბათის ჩათვლით 1-დან 7 საათამდე. ძალიან უსაფრთხოდ, იმიტომ რომ სივრცე დიდია, ყველა რეგულაციის დაცვით შეგვიძლია მივიღოთ მაყურებელი. წარმატებას გისურვებთ, ცხადია, და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო გამოფენას რითიც გვანებივრათ პრინციპში და თქვენგან არც გვიკვირს, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ანტუან დ'აგატას ნამუშევრების დათვალიერება 21 ნოემბრამდეა შესაძლებელი და მთელი გულით გირჩევთ დათვალიეროთ, რადგანაც ის ემოციები და შავეჭლებები ნამდვილად მოგვრით ცოტა სევდასაც, ცოტა სიხარულსაც, ცოტა იმედგაცრუებასაც, მაგრამ მაინც იმის იმედს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მიკი, დიდი მადლობა და აუცილებლად უნდა გითხრა, რომ შენი ჩართვა ისეთი შთამბეჭდავი იყო, რომ დარწმუნებული ვარ, ჩემს გარდა ძალიან ბევრ ადამიანს მოუნდება გამოფენაზე მოსვლა და იმ ემოციების გაზიარება, რაც შენ ჩვენ მოგვიყვება. დიდი მადლობა ასეთი ჩართვისთვის. მიკი. დროებით გემშვიდობებით, მეგობრებო. დროებით. მადლობა. დაიღალი ხარ და ჩვენ დღეს რომ დაემთხვა